წავიდა პირველი რაუნდი. გიორგი ქართველიშვილი ძალიან მნიშვნელოვან ბრძოლას ატარებს კარიერაში. მონასტირში, როგორც აღვნიშნეთ, დაუმარცხებელია. მონასტირშიმ აღნიშნა სხვათა შორის, რომ ის მაქსიმუმს გააკეთებს იმისთვის, რომ დაამარცხოს ქართველიშვილი. დაზვერვა. დიდი დაზვერვა. წავიდა ქართველიშვილი და ჭიდაობაზე თუ გადავიდა საქმე და მიდგა. აქ ქართველიშვილი შეუჩერებელია. მაშინვე კისერზე მიდის ქართველიშვილი. თავში დარტყმები. აი აქ შეუძლია დაჭერა. აქ შეუძლია დაჭერა, მით უმეტეს თავის ფიზიკური ძალიდან გამომდინარე. ურტყავს გიო, კარგად მუშაობს. კიდევ ერთხელ ხო არ კი, ასე ამას მიდის, თავისი, აი ეს თავისია, ეს თავისია. აბა რა, ხოჩა გიო, ხოჩა გიო. გავუშვი. გიო, ხოჩა. ხოჩა გიო, ხოჩა, ეს თავისია, პარტერი, გრეპლინგი თავისია. და უცბად წამებში კი, 48 წამი დარჩა, კი, იმიტომ რომ არ გაუშვა ხელი. საჯმა შენიშნა მისამ შენიშნა რომ ძალიან ბევრჯერ დაარტყა ხელი და ანუ ისეთ აზარტში იყო რომ არ უშვებდა მონასტირშის. აი ასე, გიორგი ქართველიშვილი გამარჯვებით ასრულებს ბრძოლას. ადგინა კისერი ნამდვილად. მიულოცოთ კარიერაში მესამე გამარჯვება გიორგის. მწვერვალე მოგება. Michael,. ალექსანდრ ზაგორსკის. Ladies and gentlemen, we have a time. 47 seconds of the very first round. Your winner by submission victory, no sub choke, Georgi Groove Kartvelishvili.